დაკავშირებით თქვენ ერთის მხრივ ამბობთ, რომ პრეზიდენტი მიადაროს კონსტიტუციას და ასევე ამბობთ იმას, რომ ის პროცესად გადავიდა ოპოზიციის ნარატივს. კიდევ ერთხელ, რა გახდა საფუძველი მმართველი გუნდის მხრიდან, რომ პრეზიდენტის იმპიჩმენტის პროცედურა დაიწყო? მას შემდეგ რაც ცნობილი გახდა, რომ პრეზიდენტი მართლაც უხეშად არღვევდა საქართველოს კონსტიტუციას, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ ესე გულწრფელად ორდღიანი ფიქრის მსჯელობის შემდეგ პოლიტსაბჭოს ფორმატში საბოლოო მსჯელობის შემდეგ გადავწყვიტეთ, რომ ეს ამბავი რეაქციის გარეშე არ დაგვეტოვებინა. კარგად გვაქვს ისიც გააზრებული, რომ შედეგი უდიდესი ალბათობით ამას არ მოყვება, იმიტომ რომ უკვე ვნახეთ რეაქციები ჩვენი ოპონენტების როგორ გადაეფარნენ ადამიანს, რომელმაც კონსტიტუცია დაარღვია და გახდნენ კონსტიტუციის დარღვევაში მისი თანამონაწილეები, მაგრამ ვფიქრობთ ისევ, რომ არ შეიძლება რეაქციის გარეშე დატოვება პრეზიდენტის მიერ და ხაზგასმით ვამბობ ამას. ადამიანის მიერ, პერსონის მიერ, რომელიც უნდა იყოს კონსტიტუციის მთავარი გარანტი ამ კონსტიტუციის დარღვევა და ეს რეაქცია არის ჩვენს მიერ იმპიჩმენტის საკითხზე მსჯელობა, შემდეგ იმპიჩმენტის საკითხის აღძვრა 50 ხელმოწერა ჯერ რა თქმა უნდა ზად არ არის. ორშაბათ ჩვენ გვექნება უმრავლესობის ხდომა, სადაც 50-ზე გაცილებით მეტი ხელმოწერა იქნება და სამწუხაროა რომ ისტორიაში შემორჩება ფაქტი, რომ საქართველოს პრეზიდენტმა დაარღვია ქვეყნის უმაღლესი კანონი. მოდი მანამდე უფრო კონკრეტულად, ანუ თქვენ არ შეეცდებით 100 ხმის მობილიზებას, რადგან კი, ამიტომაც ზურაგირჩი ჯაფარიძის ვიდეო ეს ადრინდელი ჩანაწერია თქვენს გემახსოვრებათ, სადაც ის საუბრობს, რომ ზოგადად ეს პროცედურა დემოკრატიული პროცესის განუყოფელი ნაწილია და კარგი იქნებოდა, რომ ასეთი პრეცედენტი მომხდარიყო, რომ ხალი პრეზიდენტის მიმართ დაწყებულიყო იმპიჩმენტის პროცესი. ეს შეიძლება იყოს მათი ორმაგი სახის მტკიცებულება და მაჩვენებელი, თუმცა ამაზე მნიშვნელოვანი ამბავია, რომ გუშინ მთელი დღის განმავლობაში ქართული რადიკალური ოპოზიცია დაეწყო და როგორც ჩანს დავალების შესაბამისად ერთხმად ახმოვანებდა ერთ საერთო მესიჯს, რომელიც იყო ტყუილ ნარატივზე აგებული. მათ სცადეს რომ, არ ვიცი, მაკიაველისთვის მოეხმოთ და ეთქვათ საერთო მესიჯბოქსი ასეთი იყო, რომ მიზანი ამართლებს საშუალებას. მაგრამ აქ მნიშვნელოვანია ორივე მიმართულება. ჯერ მიზანში არ არის არავინ დარწმუნებული, პირიქით დარწმუნებულები ვართ, რომ არა ევროპული მიზანი, არამედ ის, რაც არის მტკიცებულებებით გამყარებული. პირველი, რომ პრეზიდენტმა თქვა, რომ სწორი იყო კანდიდატის სტატუსი არ მიცემა, ეს მტკიცებულება არსებობს და არა მსჯელობის შედეგია, მხოლოდ ფაქტია, რომ მან თქვა, რომ სწორი იყო და გაფრთხილება იყო საქართველოს, ანუ არ იმსახურებდა შაშან კანდიდატის სტატუსს საქართველოს და მეორე, მან წელსაც საპარლამენტო ტრიბუნიდან თქვა, რომ ფორმალურად სრულდება რეკომენდაციები, ანუ წელსაც არ იმსახურებს სტატუსს. ანუ ამ ფრაზების ავტორი ამბობს, რომ ის მიდის ევროპაში კანდიდატის სტატუსის მხარდასაჭერად, რაც დაუჯერებელია, ანუ მიზანი წარმოჩენილია არასწორად, სინამდვილეში არის ანტიევროპული და ანტისახელმწიფოებრივი და რაც არ უნდა მიზანი იყოს საშუალებად არაფერში შეიძლება გამოვიყენოთ საქართველოს კონსტიტუციის დარღვევა. შესაბამისად, არც მიზანია სწორი და საშუალებაც არის უკიდურესად დამაზიანებელი და ანტისახელმწიფოებრივი. იქიდან გამომდინარე, რომ ეს საშუალება აღმოჩნდა მისთვის კონსტიტუციის პირდაპირ და უხეში დარღვევა. თუ შეიძლება ამას ეხება ერთი წამი. ერთი წამი. მოდი აი ეს შემდგომში ჯობია, მგონი უშუალოდ საკითხი და შემდგომში ჯობია თუ არა დავიცი. ძალიან ცუდია, რომ პრეზიდენტი არგოს მთავარ კანონს, თქვათ ასე. და პიარი ლაგდება ისე მცდელობა ყოველ შემთხვევაში მეორე მხრიდან, რომ თითქოს იმპიჩმენტს ხელისუფლება და საპარლამენტო უმრავლესობა აღძრავს იმის გამო, რომ მას უნდოდა კანდიდატის სტატუსის მხარდაჭერა. სინამდვილეში ჩვენ რომ დარწმუნებული ვართ, რომ პირიქით ხდება და ის რადგან ოპოზიციის ნარატივში ზის, სადაც მთავარი მიზანი არის, რომ რამენერად საქართველოს არ მიიღოს კანდიდატის სტატუსი და ეს დაბრალდეს ხელისუფლებამ და ეს მათ გეგმებში ჩაჯდეს შემდეგ გამოიყენოს სხვადასხვა მიზნებისათვის. აი ამაში რომ ვარ დარწმუნებულები, ერთი მორალურ მხარეს ეს ამართლებს ბუნებრივია, როდესაც რეალურად იცი რომ პრეზიდენტი ამბობს რომ საქართველოს არ იმსახურებს კანდიდატის სტატუსს, არ ჩარშან იმსახურებს და არ წელს იმსახურებს, ამას რომ ამბობს თავისი განცხადებებით, ეს იმას ნიშნავს რომ მორალურადაც მართალი ხარ, მაგრამ სამართლებრივი, თუნდაც ფორმალური, მაგრამ რეალურად პოლიტიკურ სამართლებრივი თვალსაზრისით, როდესაც
უზენაესი კანონი ირღვევა, შეიძლება გქონდეს რეაქცია, სწორედ აქედან გამომდინარე დაიძრა იმპიჩმენტის საკითხი. თუ შეიძლება თქვენ ორი დღით ადრე გამოცეთ ბრიფინგი მედიასთან, სანამ ირაკლი კობახიძე დაანონსებდა იმპიჩმენტს და მაშინ კატეგორიულად გამორიცხეთ ის ფაქტი, რომ შესაძლოა ეს პროცედურა დაწყებულიყო. მაინტერესებს რა შეიცვალა, აი ამ ორი დღის განმავლობაში გაჩნდა, ასე ვთქვათ, ეჭვი, რომ თქვენ გსურდათ, ასე ვთქვათ, 100 დეპუტატის საბოლოოდ მოაბილიზებდით ასევე სხვა დეპუტატებს. ბოლომდე თუ შეიძლება, მაგრამ წერან თქვით, რომ არა, აი მაგალითად თითქოს აღარ არსებობს ამის შანსი. ანუ თქვენ არ ეცდებით, რომ მაგალითად სხვა დეპუტატებს სთხოვოთ, ან გადმოიბიროთ, ასე დავარქვათ და 100 ხმა მოაგროვოთ იმისთვის, რომ საბოლოოდ იმპიჩმენტი მივიდეს საბოლოო შედეგამდე. იგივე აზრზე ვარ, რაზეც ვიყავი, იმპიჩმენტის აღსრულების ნაწილში ჩვენ აზრს ვერ ვხედავთ, ანუ პრაქტიკული თვალსაზრისით ჩვენ მეგვაჩნია, რომ დღესაც შეუძლებელია 100 ხმის მობილიზება, იმიტომ რომ უკვე თქვენ ნახეთ ეს ჩვენი ვარაუდი იყო წინასწარ, რასაც ვამბობდით, მაგრამ ახლა უკვე მტკიცებულებებს გამყარდა ეს ვარაუდი, ყველა ამბობს, რომ ჩვენ არ დაუჭერთ ხარს, არ დარჩენილა პოლიტიკური ძალა პრაქტიკულად, გარდა ერთისა, რომელსაც ყავს 4-კაციანი შემადგენლობა ევროპელი სოციალისტებისა, რომელთან ერთადაც შეიძლება 88 ხმის მოგროვება მხოლოდ უმრავლესობასთან ერთად და უკვე ჩვენ შეგვიძლია თამამად თქვა, რასაც ვარაუდობდით, ისი აღმოჩნდა, ყველა გადაეფარა კონსტიტუციის დარღვევაში. ჩვენ მათთან კონსულტაციებს რო ხვეწნა დაუწყოთ, ეხლა ვიღაცას რომ იცით რა იქნება იმპიჩმენტის საკითხთან დაკავშირებით, ხარი დაგვიჭიროთ, არ ვაპირებთ ხვეწნას არ ვაპირებთ პირდაპირ კითხვით, იქიდან გამომდინარე, რომ მათ მკაფიოდ დააფიქსირეს თავისი მხარდაჭერა სალომე ზურაბიშვილის მიმართ, როდესაც ის არღვევს კონსტიტუციას. ანუ ისინი ყველანი ერთად და ამის საილუსტრაციოდაც კარგი იყო იმპიჩმენტის საკითხის დაზრა და ამაშიც მართალი აღმოჩნდა, რომ ორდღიანი ფიქრის და მსჯელობის შემდეგ გადავწყვიტეთ, რომ მაინც მიუხედავად იმისა, რომ შედეგთან მიმართებაში აღსრულების თვალსაზრისით მართლაც აზრი არ ქონდა, ჩვენ დაგვეფიქსირებინა, ისტორია შემორჩენოდა, ჩვენი რეაქცია გქონოდა ამაზე და არ გაგვეტარებინა ანტისახელმწიფოებრივი მოქმედება. ადამიანი, რომელიც უნდა იცავდეს მთავარ კანონს პირველ რიგში და უნდა იყოს მისი მყარი გარანტი, ის ადამიანი არღვევს და შესაბამისად სხვები, რომლებიც ამას უწონებენ და არ უერთდებიან იმპიჩმენტის საკითხს კონსტიტუციის დარღვევის გამო, რაც უპირობო საფუძველია იმპიჩმენტის საკითხის აღძრის და ასე შემდეგ, ნიშნავს იმას, რომ ისინი არიან თანამზრახველები კონსტიტუციის დარღვევაში, მაგრამ თან ამ ყველაფერს, როდესაც თან ახლავს მტკიცებულებები, რომელთა მიხედვითაც საქართველოს პრეზიდენტი სამწუხაროდ ნაცმოძრაობის და მისი პატრონების ნარატივში ზის და ამბობს, რომ საქართველოს არ იმსახურებდა, სწორი იყო შარშანდელი გადაწყვეტილება არ იმსახურებდა, ანუ წელს ამბობს, რომ ფორმალურად სრულდება რეკომენდაციები, ანუ წელსაც არ იმსახურებს, მაშინ როდესაც მოცემულობა და რეალობა სულ სხვაგვარია, მე ვფიქრობ, რომ მორალურადაც მართლები ვართ ამ შემთხვევაში და სამართლებრივად მით უმეტეს, როდესაც უზენაესი კანონი ირღვევა. პრეზიდენტი შეხვდა შარმიშოვს და როდიში. მე გითხავთ, ამ ეტაპზე ვიცით, რომ ნაციონალური მოძრაობა არ აპირებს მხარი დაუჭიროს პრეზიდენტის იმპიჩმენტს, თუმცა არის მოსაზრება, რომ შეიძლება მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლებით დაიწყოს ვაჭრობა. როგორ ფიქრობთ, ამ ვერსიას რამდენად აქვს არსებობა? იმ შემთხვევაში თუ დაიწყება ვაჭრობა და ნაციონალური მოძრაობა დაუჭერს მხარს იმპიჩმენტს, რამდენად იქნება ეს ლუსტრირება ოპოზიციისგან გადაფარება? ეს აბსოლუტურად გააშიშვლებს იმ ამბავს, რომ საქართველოს პრეზიდენტი დაექვემდებარა ნაცმოძრაობის შანტაჟს და რაღაცა მოქმედება განახორციელა, რომ ამ გზით თვითდაზიანების რეჟიმზე იყოს წამსვლელი პრეზიდენტი, თუმცა გამორიცხული ზოგადად არაფერია. მით უმეტეს იმ ფონზე, როდესაც გერმანიის თვალწინების საზოგადოებრივმა მაუწყებელმა გაავრცელა დღეს ინფორმაცია, რომ ოპოზიცია ამით ევაჭრება პრეზიდენტს. თუ სწორად მაქვს ეს ინფორმაცია თქვენს გადაამოწმეთ, თუ ეს მართალია და გერმანიის საზოგადოებრივმა მაუწყებელმა ეს ინფორმაცია გაავრცელა, ესე იგი რაღაც წყაროზე დაყრდნობით იყო ეს ყველაფერი და ეს არ ყოფილა მხოლოდ საპარლამენტო გირჩის, დავარქვათ ასე, იმ ჯგუფს გირჩის იმ ნაწილს, რომლებიც პარლამენტში არიან და როგორც ჩანს ეს ინფორმაცია არსებობს, ნაცმოძრაობას არ აწყობს შეიძლება შედეგთან მიმართებაში, რომ ესე ღიად უთხრას პრეზიდენტს, რომ შეიწყალეთ, რომ შეიძლება იმპიჩმენტს ხარი დაუჭიროთ, როგორც ჩანს ეს გვერდითა გზებიდან სადეს თუ საზნაომ გაავრცელა ასეთი ინფორმაცია. თუმცა მე არ მგონია, რომ ასეთ ღია შანტაჟს დაექვემდებარებს რომელიმე ადამიანი, იმიტომ რომ იმიჯურად ისედაც და რეპუტაციულად ისედაც დაზიანებული, ასე ძლიერად დაზიანებული ადამიანი იმაზე წავიდეს, რომ აბსოლუტური პოლიტიკური ლიკვიდაცია გააკეთოს საკუთარი პერსონის და აქედან გამომდინარე არ მგონია ამ შანტაჟმა შედეგი გამოიღოს. თუმცა, როდესაც ჩვენ ხედავთ
რომ გამორიცხოთ ვერაფერს გამორიცხავთ, მაშინ როდესაც ვხედავთ, რომ ერთი მესიჯ ბოქსი აქვს პრეზიდენტს და რადიკალურ ოპოზიციას ნაც კლასტერს ეგრეთ წოდებულს, როგორც ჩანს, საერთო დავალების მიმცემები ყავთ და ერთი მესიჯ ბოქსი საუბრობენ და ამიტომ ვერაფერს გამორიცხავთ. თქვენ წეგან ახსენეთ, რომ ეს ვიზიტი არის პრეზიდენტის ვიზიტი არის ანტიევროპული და თუმცა ევროპის სახელმწიფო აცხადებენ, რომ ეს ვიზიტი არის ერთ-ერთი ყველაზე მეტად მნიშვნელოვანი ნაბიჯი იმისათვის, რომ საქართველოს გაწევრიანდეს ევროკავშირში და თქვენ ფიქრო, ანუ თქვენ ამით ამბობთ იმას, რომ ევროპაც ანტიევროპულია? მიგეკანახათ ეს კითხვა. არა, ევროპა ანტიევროპული ვერ იქნება. ნახეთ, თქვენ ხო გახსოვთ, მიდასტურებთ თუ არა იმას აქვსანდებით ადამიანები, რომლებიც ყველაზე მეტად საქმის კურსში ხართ პოლიტიკოსების განცხადების. პრეზიდენტმა შაშან ხონ ნამდვილად განაცხადა, მოგჩვენებია ვინმეს, რომ სწორი იყო საქართველოს რომ კანდიდატის სტატუსი არ მიეცა, ის ხო გაფრთხილება, ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ შაშან არ ვისახურებდით. ხო თქვა ეს. კი ბატონო, წელსაც საპარლამენტო ტრიბუნიდან ხო თქვა მან, რომ ფორმალურად სრულდება რეკომენდაციები. მაშინ როდესაც ძალიან კრიტიკული მიდგომის მიუხედავად ევროკომისია ამბობს, რომ სამი რეკომენდაცია სრულად შესრულებულია და დანარჩენი ნაწილობრივ და კიდევ პროგრესს მოითხოვს დანარჩენი შესრულება. ესაც ჩვენ ამტკიცებთ დისკუსიაში ვართ მათთან, კამათობთ პარტნიორებთან, მეგობრებთან, რომ უმრავლესობა შესრულებულია და კონკრეტული არგუმენტები მოგვყავს და ირაკლი კობახიძის ბრიფინგიც გახსოვთ. საქართველოს პრეზიდენტი იმ სამსაცხას უსვამს. იმ თუნდაც რომ დავეთანხმოთ სრულად შესრულებულებზე რომ ამბობენ ჩვენი პარტნიორები, რაზეც კამათობთ და დისკუსიაში ვართ, ნაწილობრივ შესრულებულია. ისიც რომ ჩავთვალოთ ნაწილობრივ შესრულებულია, პრეზიდენტი რომ ამბობს, რომ მხოლოდ ფორმალურად არის ყველა შესრულებული. ეს არის თუ არა ანტისახელმწიფოებრივი და საქართველოს კანდიდატის სტატუსის საწინააღმდეგო განცხადება და ამ განცხადებების შემდეგ როგორ შეიძლება მისი ვიზიტი ჩვენ მივიჩნიოთ, რომ ეს არის კანდიდატის სტატუსის მხარდასაჭერი ვიზიტი. მტკიცებულებები გვეუბნებიან საპირისპიროს, თქვენ თუ შეგიძლიათ ეხა ამ კითხვის შემდეგ დამისახელეთ ერთი ფრაზა მაინც, რომელიც მხარს უჭერს საქართველოს მიერ კანდიდატის სტატუსის მიღებას რეკომენდაციებთან დაკავშირებით, მის პერსპექტივასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. პრეზიდენტის ასეთ ფრაზას ვერ გაიხსენებთ, იქიდან გამომდინარე, რომ მას აქვს მკაფიოდ გაცხადებული თავის პოზიცია შარშანდელთან და წლევანდელ მოცემულობასთან დაკავშირებით, რომელიც არ აწყობს ამ ქვეყანას. არაობიექტური რომ არის, ამასაც კი, წარმოვიდგინეთ, ამასაც კი რომ თავი დავანებოთ, უბრალოდ ამ ქვეყანას არ აწყობს. წინა დღეებში ვამბობდი ასეთ რამეს და კიდევ იგივე ეს ვიმეორებ. ადამიანი ბუნებრივია ნებისმიერი ქვეყნის მოქალაქე საკუთარი ქვეყნის სასარგებლოდ არის შეიძლება სუბიექტური და სუბიექტურობა ეპატიება. მაგრამ როდესაც ობიექტურად შენ შეგიძლია შენს ქვეყანას გაუმყარო პოზიციები და ამას სუბიექტურად პირიქით აკეთებ, წარმოვიდგინეთ. ეს არის თუ არა ანტიქართული მოქმედება ევროპულობასთან მიმართებაში, ევროპულ პერსპექტივასთან მიმართებაში. შეგიძლიათ დამისახელოთ ერთი მტკიცებულება, მე ხო მოგიყევით მტკიცებულებებს, ხო მიდასტურებთ ყველა, რომ ეს ასია. ეს განცხადებები მართლაც გააკეთა და ვერ ივარაუდებ ამ განცხადებების ფონზე, რომ ის წავიდა იმისათვის, რომ კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით რა უნდა თქვას, რომ არა, მე საქართველოში რაც თქვი, რეკომენდაციებთან დაკავშირებით, სტატუსთან დაკავშირებით, ახლა იმას აღარ ვფიქრობ. ის ტყუილი თქვი და ახლა იცით რა, სხვაგვარად დავიწყე ფიქრიო? ეს უნდა თქვას, ეს მოლოდინი უნდა გქონდეს და მთავრობას ამ მოლოდინით უნდა მიეცა ნებართვა ვიზიტზე? ოდიში არა, პასუხი აქვს შეიძლება თქვენ კოლეგას რაღაც. სხვა საპირისპირო მტკიცებულება ხო არ გაქვთ რა? ბატონო, არ იყო სხვა რიტორიკული. მადლობა რომ გასაგებია სალომე ზურაბიშვილს არ უნდა კანდიდატის რომელიღაც შეთანხმდით ერთმანეთს. არ უნდა კანდიდატის სტატუსი. არც ოპოზიციას არ უნდა დაუშვათ. აი ეს დაუშვათ. არ დაუშვათ ასია. მაგაზეც გეკითხებია. არც ოპოზიციას არ უნდა კანდიდატის სტატუსი, მაგრამ აი იმ 12 რეკომენდაციას შორის ერთ-ერთი არის ის, რომ პოლარიზაცია შემცირდეს, ხო? აი თქვენ როგორც პასუხისმგებლიანი ხელისუფლება, ხო? როდესაც ხედავთ დაუშვათ მას არ უნდა კანდიდატის სტატუსი. თქვენ იცით რომ ერთი თვე არის დარჩენილი დაახლოებით საბოლოო პასუხამდე, ხო? ეს გადაწყვეტილება ბუნებრივია ვერ იმოქმედებდა დადებითად, როდესაც ჩვენი ევროპელი კოლეგები, პარტნიორები უყურებენ ამას, ეს პოლარიზაციის გაღრმავება უფრო აღიქმება, ხო? თქვენი მხრიდან რამდენად სწორი იყო ამ ფონზე, ამ გადაწყვეტილების მიღება, მაგალითად აი ექსპერტების ნაწილი საუბრობენ, რომ ეს იყო ინტეგრაციის, ევროინტეგრაციის საბოტაჟი. ამიტომაც რამდენად სწორად შეიძლება შეფასდეს აი იმ ფონზე, როდესაც ჩვენ ველოდებით გადაწყვეტილებას, ეს გადაწყვეტილება შეიძლება შედარებით რელევანტური კითხვა იყოს, მაგრამ ახლა ნახეთ რაშია საქმე. როგორ შეიძლება იმის მსჯელობაში შეხვიდე რაიმეს დაზიანების გამორიცხვის, ანუ პრევენციის ამ შემთხვევაში მიზანზე, როდესაც მეორე მხარეს არის კონსტიტუციის დარღვევა. ანუ კონსტიტუცია დავარღვიოთ, იმიტომ რომ
კარგ საქმეზე მიდის, ეხლა ხო გითხარით დაგიხსნით, ერთ კარგ საქმეზე არ მიდის ჩვენი გაკ. სულ რომ ვწდებოდეთ და მართლა რაღაცა ეხლა შეცვლილი იყოს პრეზიდენტის მესიჯი ამისი მარტივად ვარაუდის საშუალება არ გვაქვს, ხო? სხვა რაღაცას ამბობდა, ანტიქართულს ამბობდა და ეხლა უნდა ვივარაუდოთ, რომ არა, აღარ იტყვის ანტიქართულს და დაუჯეროთ. რომც დაუჯეროთ, როგორც თქვენ დაშვება გააკეთეთ, ასეთივე დაშვებას ვაკეთეთ, რომც დაუჯეროთ. კონსტიტუციის დარღვევით უნდა მოხდეს ეს ყველაფერი. ანუ მე რა კონსტიტუციას დავარღვევ, კარგ საქმეზე მივდივარ, დაახლოებით რომ გავაპრიმიტიულოთ ეს. კარგ საქმეზე მივდივარ, ახლა მე დავარღვევთ კონსტიტუცია. რას ნიშნავს? არ შეიძლება ევროპულობა დავინახოთ ჩვენ კონსტიტუციის დარღვევაში. ესე გადაუსვათ ხაზი და ანტიკონსტიტუციური მოქმედებები რაღაცეებით უკაცრავად ჯარგონს და გავაправოთ. და რაც შეეხება პოლარიზაციას და მის ან შემცირებას, ან გაღრმავებას, ამ შემთხვევაში რელევანტურზე როდესაც მეგიდით, ეგდეთ მე დაგიდასტურეთ რელევანტურობა ამ კითხვის აი ნაწილის, ამას გულისხმობ, რომ კი ბატონო, ხელისუფლების პასუხისმგებლობა დიდწილად არის, მაგრამ როდესაც ამას ორი აქტორი ყავს, ხელისუფლება და ოპოზიცია. ხელისუფლება და მისი მაკრიტიკებელი ექსპერტი იქნება ამ შემთხვევაში უკვე მათთან შეერთებული პრეზიდენტი თუ ასე შემდეგ, ეს სამხრივი ვერ იქნება. როდესაც მიდის გაუგონარ დარღვევაზე, არსებით დარღვევაზე კონსტიტუციისა და მეორე მხარეს ეუბნები კი დაარღვია იმან, თქვენი კითხვა შეიძლება ასე ვთარგმნოთ, რომელიც აბსოლუტურად არ იქნება ინტერპრეტირებული სხვაგვარად, სწორი ინტერპრეტაცია არის, რომ იმან კი დაარღვია, არავის არ უთქვამს, ვერც თქვენი ვერ ამბობთ, ვერც ერთი, ხო? რომ კონსტიტუცია ასე იურიდიული სამართლებრივი თვალსაზრისით არ დაურღვევია. ყველა თანხმდებით კონსტიტუცია დაარღვია, მაგრამ თქვენ მეკითხებით ფაქტიურად იმას, რომ მან რომ კონსტიტუცია დაარღვია და თქვენ რომ ამაზე შესაბამისი სწორი სამართლებრივი და პოლიტიკური რეაქციით უპასუხეთ, ეს ხომ არ გააღრმავებს პოლარიზაციას. საგნობრივი და მაგალითად კონსტიტუცია დაარღვია, თავრობა არღვევს 78 მუხლს, როდესაც უკრძალავს სალომე ზურაბიშვილს შეხვდეს ევროპელ პარტნიორებს. აი ამ და გარდა ამისა, მაგალითად ერთ-ერთი კონსტიტუციონალისტის აზრი იყო, რომ მაგალითად აღარ დაკონკრეტები შეიძლება მას არ უნდა აფიშირება. აჩუმა თქვა, ინკოგნიტო თქვა, არა, საჯარო პოსტი არა, მეგობრებში ლაპარაკან კონსტიტუციონალისტმა. დაწერილი პოსტი აღარ ფაბლიკ არ არის, ასე ვთქვათ, შეიძლება მას არ უნდადეს, ხო? რომ მაგალითად ოპოზიციამ შეიტანოს განაცხადი საკონსტიტუციო სასამართლოში უჩივლოს მთავრობას მის მეგობრებში Facebook-ში მეცვალ და გაგვიმხილეთ კაცო ახუშტეს. იმის გამო არა არის ახუშტე. მე ნამდვილად დაწერა თუ არ ვწდები. არა მარტო მაშინ. მაშინ სხვასაც დაუწერე. აი ამ აზრს რას დაუპირისპირებ. რას? აი ამ კონკრეტულად დაარღვია მთავრობამ 78 მუხლი, როდესაც სალომე ზურაბიშვილს შეუზღუდა ანუ კონსტიტუციით, ანუ თქვენ ამბობთ ეხლა რომ კონსტიტუციით მინიჭებული უფლებამოსილება, რომელსაც თან პოლიტიკური საფუძველი ქონდა, თან სამართლებრივი, თავის მხრივ არის კონსტიტუციის სხვა მუხლის დარღვევა. ასეთ რაღაცებს იურისტები არ საუბრობენ. კონსტიტუციონალისტი კი არა, იურისტი არ უნდა უწოდო ადამიანს, რომელიც ამბობს, რომ მთავრობა მოქმედებს თავის კომპეტენციის ფარგლებში, ამის შესაბამისად მე აგიხსენეთ საფუძველს გააჩნია და კონსტიტუციის ფარგლებში, კონსტიტუციური უფლებამოსილების ფარგლებში მოქმედებას, კომპეტენციის ფარგლებში მოქმედებას უწოდებს ანტიკონსტიტუციურ სხვა მუხთან მიმართებით. ანუ იმდენად უხეში ინტერპრეტირებაა, რომ იურისტი არ ქვია ადამიანს ჩემი აზრით, რომელიც ამგვარ მსჯელობას აავითარებს უკაცრავად. შეიძლება ვიღაცა ძალიან კვალიფიცირებულმა ადამიანმა პოლიტიკური მიზნით ეს განაცხადა და შეიძლება ეჭვი არ შევიტანოთ ვიღაც კომპეტენციაში, მაგრამ ეს იურისტმა ზოგადად მაინც არ უნდა თქვას, რაც არ უნდა პოლიტიკური მიზნები ჰქონდეს. ანუ ერთხელ კიდევ ხაზგასმით განგიმარტავთ, რომ თქვენთვის ნათელი იყოს და საზოგადოებისთვის რაც ყველაზე მთავარია. კონსტიტუციის 78 მუხლი ირღვევა, ეს არის ძალიან უხეში ინტერპრეტირება, შეფასებისაგანია. ვიღაცის აზრით ირღვევა, რაც ძალიან სპეკულაციური ინტერპრეტაცია. არა, სპეკულაციური ინტერპრეტაცია აბსოლუტური, ამაზე უნდა იდაო იკამათო და ჯერჯერობით ვერაფრით ვერ მიხვალ, იმდას ვკრავდე, რომ ამით დაირღვა კონსტიტუციის სხვა მუხლის წესების დაცვით, დაირღვა კონსტიტუციის ეს მუხლი, მაგრამ როდესაც ცალსახა და აშკარაა, რომ აი პრაქტიკული ტექნიკურამდე დასული უმარტივესი საკითხია, რომ მთავრობის თანხმობის გარეშე არ უნდა წავიდეს, ხო? საგარეო საკითხებთან დაკავშირებით უფლებამოსილებაზე ვერ ახორციელებს. ნებართვა ჭირდება. მარტივი ტექნიკური საკითხია. დაირღვა ცალსახად კონსტიტუცია, სადაო არ არის. ეს რომ არ ნახეთ, ეს იმიტომ დაირღვა, რომ ნებართვა არ მიწევს, ნებართვა გათვალისწინებულ იგივე კონსტიტუციიდან გამომდინარეა, ხო? ნებართვის მიცემა ან არ მიცემა. ამას აკეთებს მთავრობა თავის შეხედულებისამებრ. მთავრობას მიაჩნია როგორც მე, საერთო ვართ ამ აზრში, რომ მისი ვიზიტი იქნება კონტრპროდუქტიული.
რატომ მიაჩნია ეს შეიძლება იყოს ანტიკონსტიტუციური რა მარაზმულ უკაცრავად და ლოგიკაში შევედით ნახეთ ეს არის ძალიან უხეში და სპეკულაციური ინტერპრეტაცია კონსტიტუციის დარღვევის ხოლო ეს არის ცალსახა აშკარა ტექნიკური პრაქტიკული იურიდიული ყველანაირი თვალსაზრისით გამართული მოცემულობა რომელსაც ჭირდება შესაბამისი რეაქცია და ჩვენ მოვაყოლეთ შესაბამისი რეაქცია და რაც შეეხება ბოდიში ეს დავამატებ რაც ასევე ყველაზე მნიშვნელოვანია ჩვენ ახლა გადავედით სამართლებრივი საკითხების განსჯაზე და მე თქვენი იურიდიული დეტალები აგიხსენებთ მაგრამ ამას აქვს დიდი პოლიტიკური მდგენელი როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ რომ მტკიცებულებები გვაქვს რა განაცხადა საქართველოს პრეზიდენტმა რაზე დაღნობითაც ვარაუდი აბსოლუტურად ლეგიტიმურია რომ ისევე კონტრპროდუქტიული იქნება მისი უცხოეთში ვიზიტი როგორც კონტრპროდუქტიულია მისი განცხადებები საქართველოს ევროპულ პერსპექტივასთან მიმართებით და კანდიდატის სტატუსთან მიმართებით ჩვენ არა მხოლოდ ლოგიკურად მივდივართ არამედ დანამდვილებით ვიცით ორი მიმართულება მავნებლური ჩვენი ოპოზიციისა პირველი რაც მათ საჯაროდ განაცხადეს და გაგახსენებთ ამ ამბავს რომ მათმა სპიკერებმა ასეთი რაღაც თქვეს რომ მივიღოთ კანდიდატის სტატუსი. მაშინ ძნელი იქნება, რთული იქნება, ხა სიტყვას შეიძლება არ მახსოვს, მაგრამ პათოსი ეს იყო, რთული იქნება მოცილება ამ ხელისუფლების. ანუ მათ უკვე საჯაროდ ილაპარაკეს იმაზე, რასაც კულისებში ლაპარაკობენ ევროპაში, რომ ჩვენ გაგვიჭირდება ქართული ოცნების მოშორება, ვინაიდან თუ კანდიდატის სტატუსს ისინი მიიღებენ მაშინ ჩვენი მათი მოშორება გაგვიჭირდება და გამორიცხულია და თუ კი ვინმე ფიქრობს ქართული ოცნების მოშორებაზე, კანდიდატის სტატუსი არ უნდა მივიღოთ. ეს ერთი მიმართულება. და მეორე მიმართულება ლოგიკითაც და ინფორმაციითაც. ის არის რომ ისინი ავითარებენ ამ მოსაზრებებს კულისებში. რომ თუ ჩვენ კამპანიას ვალაგებთ, მთელი ჩვენი ტელევიზიებით, ექსპერტებით, NGO-ებით, პარტიებით, ყველა ერთხმაში ვლაპარაკობთ, რომ საქართველოს ყავს პრორუსული ხელისუფლება. თუ თქვენ ამ დროს, როდესაც ეს ხელისუფლება მართავს ქვეყანას, კანდიდატის სტატუსი მიეცით, ეს კამპანია წყალში ჩაიყრება. და ამ ორი არგუმენტით ისინი აწმუნებენ თავის პატრონებს, ევროპელ პარტნიორებს, მათ შორის კულისებში საუბრები მიდის, ზოგი ღია წამოწდებათ ხოლმე, ზოგი დაფარულია და ინფორმაციები რა თქმა უნდა არსებობს უამრავი ამასთან დაკავშირებით, რომ ისინი როგორც მაგალითად ვიზა ლიბერალიზაციის დროს დღესაც ამ ნარატივს უკაცრავად აწვევიან და აი ამ არგუმენტებით ცდილობენ დარწმუნებას ყველასი რომ კანდიდატის სტატუსი ამ ქვეყანას არ უნდა მიეცეს, იმიტომ რომ თავის უბედურებას, პერსონალურ და პოლიტიკურ უბედურებას ამაში ხედავენ. და როდესაც მათ ნარატივზე ზის პრეზიდენტი, ამ დროს თურმე მთავრობას უნდა ევარაუდა, რომ ის კარგ საქმეს გააკეთებდა საპირისპიროდ იმისა, რასაც ლაპარაკობს ქვეყანაში. შარმიშელ შემდგომ ტვიტერზე ატვირთა შარმიშელმა ესე ვთქვათ განცხადება, სადაც წერს და შეიძლება ითქვას რომ კმაყოფილია ამ შეხვედრით და ასევე მოუწოდებს საქართველოს რომ შეასრულოს 12 რეკომენდაცია, ყურადღება იყო გამახვილებული რამდენიმე პუნქტზე. აქედან გამომდინარე, როდესაც თქვენ საუბრობთ კონტრპროდუქტიულობაზე, სალომე ზურაბიშვილის ვიზიტით, შარმიშელის თუნდაც დღევანდელი განცხადებიდან გამომდინარე შეიძლება ითქვას, რომ რეალურად პირიქით და ერთი საინტერესო კიდე რაც თქვა შარმიშელმა, შეაქო, აი ზუსტად იგივეა, კი ბატონო. ანუ შეაქო სალომე ზურაბიშვილი მისი უფლების, დისკრეციული უფლების გამოყენებს კონკრეტული ინდივიდი არ დაუსახელებია, მაგრამ რთული გამოსაცნობი მგონი არ არის. აი ამ უფლების გამო შეაქო. არა, საინტერესოა. კარგი. იგივე კითხვა გავიგე. საერთო პასუხი მაქვს, არის დავთ. მეორე ვარიანტად რა წარმოგიდგენიათ შალმიშელს რა უნდა ეთქვა. როდესაც მას ამგვარი ქმედებით საქართველოს კონსტიტუციის დარღვევის ფაქტით აღენებენ უკიდურესად უხერხულ მდგომარეობაში. მეორე ვერსია რა წარმოგიდგენიათ რა უნდა ეთქვა. დაეცვა თქვენი პოზიციები. როგორ? ანუ ადამიანს ხვდება და თითი დაექნე რატო ჩამოხვედიო? აი რამდენად დიპლომატიურ ეთიკაში ეჭდება, ამიტომ ვამბობ ჩვენ შემთხვევით არ ვამბობთ რომ უკიდურესად უხერხული მდგომარეობა არსებობს. არა, არსებობს უკიდურესად უხერხული მდგომარეობა და მეორე ვერსიად მე ვერ წარმომიდგენია რა შეიძლება ამ ადამიანს ეთქვა და მეორე, ვინც არ უნდა იყოს ქართველებმა თუ კი ჩვენ მართლაც ჭეშმარიტად ევროპულ ღირებულებებს, ღირსებას და ასე შემდეგ პატივს ვცემთ, პირველ რიგში უნდა დავიცვათ საკუთარი ქვეყნის უზენაესი კანონი და ეს იმაში უნდა მდგომარეობდეს, რომ ვინც არ უნდა იყოს, ყველას უნდა მოუწოდოთ ამ ჩვენი ქვეყნის კონსტიტუციის პატივისცემაზე. ამას მე შემთხვევით არ ვამბობ, თუმცა აქვე დავადასტურებ, რომ ძალიან სერიოზული უხერხული მდგომარეობა შეიქმნა იმით, რაც
საქართველოს პრეზიდენტმა სამწუხაროდ ევროპელი ლიდერები ახლა უხერხულში იქნებიან ვინც შეხვდებიან სალომე ზურაბიშვილს თუნდაც გერმანიის პრეზიდენტი. არა, მოკლედ რომ ვთქვა სიტუაციაზე უხერხულ მდგომარეობაში ჩაგდებულ და ვაიმე რა დღეში აღმოჩნდნენ საწყალი ლიდერები, როგორც თქვენ ამას ინტერპრეტირებთ, ასე არ მეთქვა. უხერხული მდგომარეობასთან დაკავშირებით გამოვიყენე მე ეს ტერმინი და არა პიროვნებებთან დაკავშირებით, რომელიც ასე შეიცოდეთ. მაგრამ უხერხულ მდგომარეობაში ადამიანი მდგომარეობა კიდევ ერთხელ ბოდიში წერად 50 ხელმოწერა არის თუ არა უკვე იმისთვის რომ შეიტანოს არა არ მომისმინეთ ბოდიში ორშაბათს 50-ზე გაცილებით მეტი იქნება ეს ხელმოწერები, იმიტომ რომ ჩვენ არ შევკრებულობთ ამ საკითხს. ხალხო მჭირდება არა მინდა ეს ჭირდება ჯერ არ იმიტომ რომ ორშაბათს 50-ზე მეტი ხელმოწერა შეიკრიბება მაშინ როდესაც უმრავლესობა შეიკრიბება ამ და სხვა საკითხებთან დაკავშირებით ტრადიციული ხმა გვექნება სესიის წინ. ბატონო, თქვენ ახსენეთ, რომ სალომე ზურაბიშვილი ახლა, როდესაც ევროპულ ღირებულებებზე მიდის თქვენს მეგობარ ქვეყნებში ვიზიტი აქვს, თქვენ ახსენეთ, რომ ერთი წლის წინ სალომე ზურაბიშვილი არ თვლიდა საქართველოს ერთ-ერთ კანდიდატად. აქედან გავხდები მაქვს კითხვა, თუ აქამდე არ აკეთებდა მსგავს ქმედებებს თუნდაც რატომ არ აკრიტიკებდით ადრე, როცა ასე თუ ისე თქვენს ყველა ქმედებას ეთანხმებოდა და კონკურენციას საიდან ხართ ბოდიში? პირველიდან. ანუ მაინტერესებს რატომ არ აკეთებდით κρიტიკულ შეტყობინებებს, ესე რომ ვთქვათ და კომენტარებს ადრე და რატომ ხდება ახლა, როდესაც ევროკავშირში ესე ვიზიტი. მიჯნასად არის ადრესა და ახლანდელ შორის. მაშინ როდესაც პრეზიდენტი თუნდაც ახალი დანიშნული იყო და პრეზიდენტი დანიშნული იყო? ვინ დანიშნა? სალომე ზურაბიშვილი როდესაც პრეზიდენტი გახდა, მაშინ თქვენ არ გქონდათ ზუსტად ისეთი კრიტიკული კომენტარები, როგორც ახლა აკეთებთ, როცა ვიზიტები აქვს უკვე ევროკავშირში. და რაზე არ ქონდა კრიტიკა ვერ გავიგე. თქვენ როგორც ახლა რაზე, რა თემაზე? რომ ევროკავშირში მიდის. თუნდაც კი რა რაღაც ადამიანი თემაზე უნდა გააკრიტიკო და განცხადება, რომელ განცხადებაზე ან რომელ თემაზე ბოდიში? თქვენ რატო არ გქონდათ ადრე კრიტიკა? რაზე? მაინტერესებს. სალომე ზურაბიშვილის ნებისმიერ ქმედებაზე. ნებისმიერზე? კი. რა ნებისმიერ ბოდიში? ერთ წამს ბოდიში? არა, ერთი წამით. აი მიკანახეს გოგა ხაინდრავენ ყვავილები მიართვა იმასთან დაკავშირებით რატომ მიიღო ეს ყვავილები თუ რაზე უნდა ქონოდა თქვენს ყველა სიტყვას ემორჩილებოდა როცა ჩვენ სიტყვას ემორჩილებოდა იყო თქვენი ეს იმპიჩმენტის პროცედურა ბიძინა ივანიშვილთან თუ არა შეთანხმებული აი ჩამოყალიბდა ბოდიში არა უპას ძალიან გთხოვთ გავიაზროთ რას კითხულობთ ბოდიში რამის თქმა მიწევს ნებისმიერ ქმედებას რატო არ ტევე პირველი მეკითხება აი რომ იყოს ყველასთვის თუ დაგჭირდებათ არ ვიცი ჩემი სინქრონიზაციის ნაწილი ტევე პირველი მეკითხება თქვენ თქვით გასულ ხარ ნებისმიერ ქმედებას რატო არ თუნდაც რომელ ქმედება რომელი არ მოგეწონათ და ჩვენ არ გავაკრიტიკებთ რომელი იყო გასაკრიტიკებელი და არ გავაკრიტიკებთ დასაბუთება მინდა ამ ჩვენი გეტყვით ერთ რაღაცას ჩვენი კანდიდატი იყო ჩვენი ხარდაჭერილი კანდიდატი იყო უკვე ჩვენი ხარდაჭერილი კანდიდატი იყო ცხინვალის დაბომბვასთან დაკავშირებით განცხადება რო გააკეთე და გავაკრიტიკე პირადად მე და საკმაოდ კაცრად. აი წარმოვიდგინეთ, ჩვენი მხარდაჭერილი კანდიდატი გავაკრიტიკე. შეგიძლიათ ამოიღოთ. ხდება და ჩვენს ხოდა სადნა რომელ რატომ აკრიტიკებთ ახლა მაინტერესებს და სხვა რაზე უნდა გამეკრიტიკებინავ თუ შეიძლება აი კითხვას მისვა და ვერ გამაგებინე. არა დაამთავროს. ახლა რატომ აკრიტიკებთ აი როცა ახლა იმიტომ რომ სუდ რაღაცებს აკეთებს. მაშინ თუ გააკეთებდა სუდ რაღაცას და უშუალოდ და იტყოდა რომ საქართველოს ცუდია და ხიხია, მაშინ ასე უნდა გიპასუხოთ. ვიტყოდით რომ ცუდად იქცევა და ცუდ რაღაცებს ამბობს საქართველოს ეთქვა. რანაირად გიპასუხოთ? ვერ კითხვას ვერ მაგებინებს ტევე პირველ და რანაირად მოიქცე არ ვიცი ამ დროს. თუ იტყოდა საქართველოსზე ცუდს, საქართველოს საწინააღმდეგოს, ევროპული პერსპექტივის საწინააღმდეგოს გავაკრიტიკებთ მაშინ. ახლა როცა თქვა და ასე მოიქცა, გავაკრიტიკეთ ახლა და მითხარით რომელი იყო ის რაც უნდა გავაკრიტიკებინა, არ გავაკრიტიკეთ და კი ბატონო. აღარ მინდა უხერხემლოება ბატონო მამუკა მოდი უბასო და ის ხონდა თუ რა მას ეს ინფორმაცია წინასწარ არა ბატონო მამუკა ევროკავშირის გაფართოებაზე კითხავთ ოღონდ ბოდიში თქვენ ციცით რომ არა უბრალოდ თქვენი ნარატივია ხო სწორად გიჭიროთ ხო თქვენი მიკროფონი გიჭიროთ თქვენი ნარატივია სხვა თქვენ მოძმე ტელევიზიებთან ერთად რომ ახსენოთ რუსეთი და ბიძინა ივანიშვილი ანუ ორი მთავარი ხაზია ერთი არაფრით არ უნდა ჩამოაშოროთ ადამიანის გონებას ბიძინა ივანიშვილის კონტაქტს პოლიტიკასთან როცა ეს ასე არ არის და მეორე თქვენ სამწუხაროდ აი ყველა სამწუხაროდ არის ერთ-ერთი აი PR ეგრეთ წოდებულ ნარატივში რომ ქართველი ხალხის მიერ არჩეულ ხელისუფლებას რამდენიმე წელია ცდილობთ დაარქვათ რუსული უბრალოდ არგუმენტების გარეშე ილაპარაკოთ სალომე ზურაბიშვილმა საქართველოს საწინააღმდეგო თქვა
ევროპული პერსპექტივის საწინააღმდეგო თქვა. ამიტომ არ გაუშვა მთავრობა მისით და ევროპაში ევროპერსპექტივასთან დაკავშირებით კარგი რაღაცები უნდა და ამიტომ არ გაუშვეს პირიქით ლაპარაკობთ. აი ეს არის ცრუ ნარატივი. გარუსება იმ ხელისუფლების პიარული გარუსება, რომელიც ქართულმა ხალხმა ერჩია და როგორც იქნა ნამდვილად დაადგა ხელისუფლება ევროპულ გზას. კონსტიტუციაში ჩაწერა თქვენ რომ მუხს მიტრიალებთ ხოლმე დღე-დაღამ და მახსენებთ ხოლმე ჩვენ ჩავწერეთ ის კონსტიტუციაში არავის არ დაუზალებია და ჩვენი ინიციატივა იყო რომ კონსტიტუციური დავალების სახით ყოფილიყო ევროპა და ევროპული ინტეგრაცია საქართველოს კონსტიტუციაში და ყველაფერს ვაკეთებთ იმისათვის რეფორმით, დემოკრატიის ხარისხით, ადამიანის უფლებების დაცვის ხარისხით, ეკონომიკის გაძლიერებით რომ დაუახლოვდეთ ევროპას და გავხდეთ მისი სრულფასოვანი და შემთხვევით არ ვამბობ ღირსეული წევრები. ჩვენი ტრადიციებით, ჩვენი ხასიათით, ჩვენი ისტორიით, ჩვენი წარსულით და აწმყოთი და მომავლით. აი ამ ყველაფრის მიუხედავად წლების წინ დააწყებული კამპანია დღესაც გრძელდება. ყველაზე მავნებლური და ბოროტი ამ ქვეყნისათვის რომ ქართველი ხალხის მიერ ამდენი წლის განმავლობაში გაკეთებული არჩევანი პიარულად გაარუსოთ. ეს არის ყველაზე დიდი მავნებლობა, რასაც აკეთებს ქართული რადიკალური ოპოზიცია. ბატონო მამუკა, მე კითხავთ ევროკავშირის გაფართოების საკითხზე, პერსპექტივა 2030 წელი დასახელდა. ასევე გაკეთდა ვარჰეის მხრიდან განცხადება, სადაც ამბობს, რომ ოქტომბერში იქნება არსებითი წინადადებები. რა საკეთებს საქართველოს, რა უნდა გააკეთოს და რა მოლოდინი გაქვს და ეს განცხადება რისი მიანიშნება? დღეს შემთხვევით არ ვახსენე თქვენი კოლეგის დასმული კითხვის საპასუხოდ ირაკლი კობახიძის ერთ-ერთი პრესკონფერენცია საკმაოდ ვრცელი, მაშინ გახსოვთ ჩვენი ოპოზიციური პარტიის ტელევიზიებმა რაქნეს და აი ამ მათი აქტიურობის, ზედმეტად აქტიურობის მიუხედავად რამდენად კომპეტენტური იყო პასუხები ყველა პუნქტთან დაკავშირებით. ასე ზოგადად ეხლა მოსახლეობას ჩვენ არ გვაქვს ყოველდღე საშუალება იმის რომ პუნქტობრივად ჩაუჯდეთ და ველაპარაკოთ რომ ეს პუნქტი შესრულდა ეს პუნქტი ასე. ამის ყოველდღიური სინქრონში ეხლა 20 წამში და ერთ წუთში ვერ მოვასწრებ ხო? ირაკლი კობახიძემ სწორედ ამიტომ გააკეთა ის პრესკონფერენცია რომ დეტალურად თუნდაც საინტერესებდა გაეგო როგორ სრულდება ყველა რეკომენდაცია. აბსოლუტურად ყველა რეკომენდაცია რა ნაბიჯებს ვთქვათ, ამასთან დაკავშირებით რა დარჩა ის მცირედი და რა არის უკვე შესრულებული. თუ ვინმე ამას მოусმენდა, ეჭვი აღარ დარჩებოდა არაფერთან დაკავშირებით. ახლა ჩვენ ვიზახთ რომ პრაქტიკულად ყველა შესრულებულია, ჩვენი პარტნიორები გვეუბნებიან და ვეკამათებით ამაზე, რომ სამი სრულად არის შესრულებული და დანარჩენი ნაწილები და კიდევ რაღაცებია იქ საჭირო. ჩვენი ოპონენტები საერთოდ ამბობენ რომ ერთია შესრულებული. როგორ არ უნდა გიყვარდეს შენი ქვეყანა რომ ყველაზე კრიტიკული შეფასება, ყველაზე კრიტიკული შეფასება იყო სამი და დანარჩენი ნაწილობრივ და შენ ამბობ რომ ერთი. ანუ წარმოიდგინეთ, იმ დღეს ლაპარაკობდი, შეიძლება სხვა რომელიმე პოლიტიკოსმაც გამოიყენა ეს ალეგორია და ეს მაგალითი მოიტანა ევროვიზიის კონკურსი რომ არის ხოლმე და რატომ არ აძლევენ ქვეყნები თავის წარმომადგენლებს ხმას, ხო? სუბიექტურები არიან და რაოდენობით რომელიც მეტი იქნება ისაჯებებს, ხო? და წარმოიდგინე რომ 10 ქულას არ უწერდეს შენი ქვეყნის წარმომადგენელი და ის უფრო კრიტიკულად აფასებდეს ვიდრე ჟიური. წარმოგიდგენიათ ეგეთ რაღაცა? უფლება არ აქვს. მაგას ვამბობ, სწორია. მაგიტომ არ აქვს უფლება რომ შენ ქართულს რომ დაინახავ ევროვიზიის სცენაზე, სუბიექტური იქნება და ყველა ვარიანტში კარგად იმღერეს თუ შედარებით ნაკლებად კარგად, მაინც 10-იანს დაუწერ და მაინც ბევრ ზარს მიაყოლებ, ხო? და წარმოიდგინე და ქულებით რო იმიყოს იქ შეფასება და ჟიური რო აფასებდეს 8 ქულაზე და შენ რომ უწერდე 6. აი ასე იქცევიან და ჩვენი ოპონენტები სადღაც 0-ს წერენ. და სალომე ზურაბიშვილმა დაწერა 0. რომ წელსაცო ფორმალურად სრულდებოდა და აი ეს ქალი რატო არ გაუშვით იმაში რომ ევროპაში ამ თემებზე ალაპარაკოთო კიდე აქეთ გვემართლებით რაღაცას და მაგრამ თავარი რა არის ით აი ამ კითხვასთან დაკავშირებით რაც მიპასუხეთ ხან დასახელდა წარმოიდგინეთ რომ დასახელდა თან შემთხვევით ადამიანს ხო არ დაუსახელები ეს თარიღი 2030 წელი დაასახელა შარლ მიშელმა ევროკომისიის წარმომადგენელი მეორე დღესვე შეეწინააღმდეგა ამ თარიღს რითაც ბუნდოვანება ჩნდება 10 წელზე გაცილებით მეტი დროა გასული რაც მოლაპარაკებების დაწყებას ელოდებიან ჩვენი მეგობარი სხვა ქვეყნები კანდიდატის სტატუსის მქონე კი ბატონო ბევრი წელია ძალიან კანდიდატის სტატუსის მქონე ქვეყნები და მათთვის კიდევ უფრო ბუნდოვანი გახდა ეს ყველაფერი მაგრამ როდესაც საქართველოს ევროპულ პერსპექტივაზეა საუბარი კანდიდატის სტატუსია საუბარი თუ პოლიტიკური ნება იქნა მოდი პირდაპირ ვთქვათ თუ პოლიტიკური ნება იქნა მოლდოვას მიცეს კანდიდატის სტატუსი რომელსაც რეკომენდაციაც კი არ მიცეს იმაზე რომ ესენგიდან გამოსულიყო DST-ს წარმოიდგინე ესენგეში იგივე DST-ში ქართულად რომ ვთქვათ DST-ს წრეში DST-ს შემადგენლობაში
არსებულ ქვეყანას მიცეს კანდიდატის სტატუსი და რეკომენდაციაც კი არ ჩაწერა ერთი მაინც ფორმალურად რომ SNG-დან გამოსულიყო, DST-დან გამოსულიყო მოლდოვა და პოლიტიკური, ხო, ეხლა თავის რეკომენდაცია არ დაწერილა. ეხლა პოლიტიკური ნება შეგნით ხა ბუნებრივია, ძნელად გასაყიდია ეს ამბავი რომ DST-ის წევრი ხარ და ევროპერსპექტივაზე მსჯელობ და ვიღაცა მეტყობა ზეპირად ურჩია, მაგრამ როცა რეკომენდაციებში არ ჩაიწერა რომ ძალიან უხერხული კი არა, წარმოუდგენელი ამბავია, DST-ში იყოს ქვეყანა და კანდიდატის სტატუსი იღებდეს და მისიებიდან დაწყებული ყველაფერში მონაწილეობდეს დემოკრატიის და ყველა მთავარი კრიტერიუმის და მისი შეფასების ნაწილით და ხარისხით უსწრებდეთ კანდიდატ ქვეყნებსაც კი ჩვენ ვერ ვიღებდეთ. არ არის უსამართლო. თქვენ არ გიჩნდებათ უსამართლობის განცდა. როდესაც საქართველოს რომელმაც რა პროგრესი განიცადა, ჩემზე არანაკლებად კარგად იცით, ვერ იღებს კანდიდატის სტატუსს და მოლდოვა რომელიც DST-ის წევრი იყო, იღებს კანდიდატის სტატუსს. აცი საიდან გამოვიდა შევა ეს მეორე საკითხია. DST-ში მყოფმა ქვეყანამ პოლიტიკური ნება როცა იყო ამისი, მიიღო სტატუსი. ჩვენ როდესაც ყველა კრიტერიუმით, ამაზე ხო ვერ მეკამათებით, 10 თავით წინ ვიყავით, ყველა ობიექტური შეფასებით, მათ შორის ევროკავშირის მიერ გამოქვეყნებული შეფასებებიდან წინ ვიყავით და მაინც ვერ მივიღეთ. ანუ ამის უკან რაღაც იდგა, ხო? იდგა კულისებში მოქმედებები, რომელზეც ჩვენ ლაპარაკობთ და გლობალური ომის პარტიას ვახსენებთ ხოლმე, შეცდომით და შემთხვევით არ ვახსენებთ. არის რაღაცა დიდი ინტერესები, რომელიც საქართველოს საწინააღმდეგოდ მუშაობს და ამ ინტერესებს მივყავთ მეორე ფრონტის იდეამდე, რომელსაც ჩვენ არ ჩავყევით, დიახ, ამ იდეას და ამ გეგმას არ ვემორჩილებით და ასევე ამავდროულად მაქსიმალურად ვცდილობთ რომ რეალურად ევროპული ოჯახის უბაზოვანი წევრობის ღირსეული წევრობისაკენ ვიაროთ. დიახ. კითხოთ, რადგან უკვე იწყება აქტიური საპარლამენტო მუშაობა, ერთ-ერთი განხილვის საკითხია საპენსიო რეფორმასთან დაკავშირებული საკითხი. კიდევ ერთხელ ამ ცვლილებების შესახებ რომ ვისაუბროთ, გაჩნდა ოპოზიციის მხრიდან მათ შორის საკითხი აზრთა სხვადასხვა პოტენციალს მოისმენთ მხრიდან და როგორც ვიცით, სწორედ ამ წესის ფარგლებში უნდა დამტკიცდეს. ახლა ამ კითხვის დაპასუხოთ მიმართავ ტელეპიროს საერთაშორის, იმიტომ რომ რატომ არ აკრიტიკებდით როგორც ჩვენს თავის დროზე ისევე როგორც სხვა დროს, როგორც კი ხელისუფლების მხრიდან საინტერესო ამბავით ძალიან სხვათა შორის, როგორც კი ხელისუფლების მხრიდან კრიტიკა, რომელიღაცა უწყების მიმართ გახმოვანდება ხოლმე, განსაკუთრებით არ დავადებ კონკრეტულად ხელს, მაგრამ ნაცმედიის ყველა ტელევიზია ცდილობს რომ ეს ყურადღების მიღმა დარჩეს, საერთოდ ჩაჭრიან ხოლმე, მოჭრიან და გადააგდებენ გვერდზე. ახლა კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ჩემს მიერ 2 თუ 3 დღის წინ გახმოვანებულ ერთ პოზიციას. გავაკრიტიკე და დღესაც ამას ვაპირებ. საპენსიო ფონდის ვალდებულება იყო, რომ საზოგადოებასთან ქონდა აქტიური კომუნიკაცია, რომლის მიხედვითაც კითხვები კი არ იქნებოდა და გაურკვევლობა საზოგადოებაში. ამდენი წლის განმავლობაში, როდესაც თუ სწორად მახსოვს 2018 წელს იქნა მიღებული კანონი, ამდენი წელი იყო და საპენსიო ფონდი ვალდებული იყო ამ წლების განმავლობაში ეს წლები გამოიყენებინა კიდევ უფრო ზუსტად იმისათვის, რომ საზოგადოება დეტალურად გაეთვითცნობიერებინა რა რისკებთან თუ ურისკობასთან, რა მაღალ მომგებიანობასთან თუ პირიქით ჰქონდა საქმე, რომელ პორტფელში რა აზრი ინახებოდა. როდესაც საუბრობდა იმაზე, რომ მაღალ რისკიანი რეალურად არის მაღალ მომგებიანი და ასე შემდეგ. თუ საზოგადოების თითოეული წევრი, რომლის ძალიან მნიშვნელოვან რომლის ცხოვრებაში ძალიან მნიშვნელოვან ფაქტორს წარმოადგენს მისი საპენსიო დანაზოგი, არ არის გათვითცნობიერებული, შენ რაღაცა რადიკალური გადაწყვეტილებები არ უნდა მიიღო. და მათ შორის არ გამორიცხავ, რომ ჩვენ არა მხოლოდ გადავადებაზე 4 წლით, რომ საპენსიო ფონდს, რომელსაც ამდენი ხანი ეს ვერ მოახერხა, საშუალება მიცეთ, რომ საზოგადოება დეტალურად გაათვითცნობიეროს, რომ მე თითოეულმა წევრმა მიიღოს შესაბამისი მისთვის სწორი გადაწყვეტილება, არამედ შეიძლება საერთოდ ისე გავაკეთოთ, რომ ერთ პორტფელში იყოს ყველა და არა თქვა ასაკის მიხედვით ნაწილდებოდეს თუნდაც 2028 წლის შემდეგ და შემდეგ ადამიანებმა თავად გადაწყვიტონ ეგრეთ წოდებულ ხაზგასმით, ეგრეთ წოდებულ საშუალოდ მაღალ რისკიან ან მეორენაირად ვთქვათ, საშუალო ან მაღალ მომგებიან პორტფელში გადაიტანონ თუ არა ეს თავისი საპენსიო დანაზოგი და თვითონ განსაზღვრონ თავისი ბედი. მაგრამ ამ შემთხვევაში კამაც ისიც კი იწევს სოციალური დატვირთვა ეს რაღაც ბიზნეს პროექტივით ხო არ გამოდის. ვთქვათ და ვთქვათ თუ შეეშალა უკვე ისეთ უნდა დარჩეს, ეს კითხვა ლეგიტიმურია, ხო? ვთქვათ მე მივიღე რაღაც გადაწყვეტილება და შევცდი და რაღაც რისკი იყო იმ პორტფელში. პენსიის გარშე ხونا დარჩის ამ დროს ადამიანი ამ დროს სოციალური დატვირთვა და სახელმწიფოს პასუხისმგებლობა რაში გამოიხატება და რაში მდგომარეობს ამაზე შეიძლება სამსჯელო კონდეს ანუ ეს დამატებით სამსჯელო საკითხია რომელთან დაკავშირებითაც ჩვენ პარლამენტში დისკუსია გვექნება და მივიღებთ ისეთი გადაწყვეტილებას რომ სახელმწიფო მაქსიმალურად აიღოს რისკების დაზღვევაზე პასუხისმგებლობა და ადამიანებს არ კონდეთ 1%-იანი რისკის შიშიც კი თავის საპენსიო დანაზოგთან დაკავშირებით.
კადრები მეგობრებო, გავიშალოთ. 2028 წლის შემდეგ